წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია გახლავთ ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. მამა ბიძინა დაგულოცეთ დილომშვიდობის. მადლობა მობრძანებისათვის. მამა ბიძინა, ვიცის საზოგადოებამ ჩვენ განსაკუთრებულ პერიოდში იმყოფებით, დიდმარხვის პირველი კვირა და ყოველდღე ვსაუბრობთ ჩვენ ამაზე. ცხადია, რომ ამ კვირის პირველი 4 დღე დღეს ჩათვლით, ყველა მოქმედ ტაძარში იკითხება წმინდა ანდრია კრეტელის სინანულის კანონი. Მოდი თავდაპირველად კიდევ ერთხელ ვისაუბროთ, თქვენგან მოვისმინოთ, რა მნიშვნელობის არის ეს დიდი კანონი, რატომ დაწესდა, რომ სწორედ დიდმარხვაში უნდა წაიკითხოთ და მოვისმინოთ საზოგადოება. უპირველეს ყოვლისა, ყველა მართმადებელს ულოცავ დიდი მარხვის დაწყებას და სათქმელს დავიწყებ იმ გარემოებით, რომ ძალზე დაბენზურებულია სააზროვნო სფერო, სააზროვნო არეალი. დღეს ბევრს ლაპარაკობენ ეკოლოგიაზე, ჰაერი ბინძურდება, წყალი, საგვეპროდუქტებზე, მაგრამ ფიქრობთ, ერთობ აქტუალურია სააზროვნო ველზე საუბარი. ძალიან გახშირდა ბილცითყვაობა, მოუზომელი სიტყვა, უსიყვარულობა, ის რაც განკითხვა არის ინათლება მხილებად. ამ დროს მხილება სიყვარულთან არის თანაზიარი და ასე შემდეგ. აი ამ ფონზე ნამდვილად ოაზისია და მარგალიტი წმინდა ანდრია კრეტელის სინანულის კანონი. აი სიტყვა სინანულზე მინდა გავამახვილებდეთ დღეს. თანამედროვე საზოგადოებამ დაკარგა სინანულის განცდა. აი გარდა ანდრია კრეტელის კანონისა, ჩვენ ვკითხულობთ წმინდა ეფრემ ასურის ლოცვას და მომანჭემე განცდათ თვისთა ცოდვათა და რა განკითხვათ თვისა ჩემისა. ძმისა ჩემისა. და აი ჩვენი სულიერი მდგომარეობა ისეთია, რომ საკუთარ ცოდვებს ვერ ხედავ და სხვისას ძალიან ჭარბად. სწორედ ამისკენ არის მიმართული წმინდა ანდრია კრეტელის კანონი, სინანული დიდი კანონი, რომელიც სულს აფხიზლებს. მას მიმართავს სწორი გეზით და მადლის მიერი ურთიერთობის საშუალებას აძლევს უფალთან. უფალმა ზეცით გარდამოიხილა არც თუ ვინმე გულისხმის ყოფილა გამომეძებელ ღვთისა. და როდესაც უფალი ხედავს მონანულ ადამიანს, რომელიც სულში და გულში ატარებს წმინდა ანდრია კრეტელის ტროპებს, რომელიც სინანულით არის განშღენთილი, მას აუცილებლად ესე იგი კეთილი განწყობა ებადება პიროვნებისა და პიროვნება ამ მადლის მიერ ერთობას გზნობს. ასე რომ ზოგადად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ არა ანდრია კრეტელის კანონი, ეს პირველი 4 დღე მისი კითხვა, ადამიანი ვერ მოემზადება იმ უმთავრესი მნიშვნელოვანი დღესასწაულისათვის, რომელიც მარხვის ბოლოს დგება, აღდგომის დღესასწაულისათვის, რადგან სინანულის გარეშე აღდგომის სინანულის განცდა უბრალოდ შეუძლებელია. კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ სმენელს, მათ ვინ შესაძლოა მახლა დაიწყო მარხვან, უგურისყოლოდ ვისმენთ ხოლმე, რა არის ძირითადი აქცენტი ამ კანონის და თან უჩით რომ ძველი და ახალი აღთქმის მომენტები და პიროვნებებიც არიან წარმოჩენილი. შეკითხვა ძალზე პართოა და ვიტყოდი რომ უპირველეს ყოვლისა ყურადღება უნდა მიაქციოს პიროვნებამ სწავლებას ღმერთის რაობის თაობაზე. ეს გახლავთ ანდრია კრეტელის კანონი, გახლავთ 9 ოდიანი საგალობელი, ანუ 9 გალობა იკითხება და აუცილებლად ყოველი გალობა, აი პირველი, მეორე და ასე მესამე, მეცხრე, მთავრდება დიდების მუხლით და აწდას მუხლით. უპირველეს ყოვლისა დიდების მუხლთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ როგორც წესი დიდების მუხლი განგვიმარტავს და გვასწავლის, ესე იგი წარმოგვიდგენს სწავლებას ღმერთის შესახებ. ეს ძალზე მნიშვნელოვანია. ერთ კერძო მაგალითს გამიხილავ. პიროვნება მოვიდა ჩემთან, რომელსაც მე არ ვიცნობდი და მითხრა, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია დავდევარ ტაძარში, ვევედრები უფალს, ჩემ ცხოვრებაში არაფერი ხდება, ანუ მე მივაშველებდი სიტყვას, ანუ ფერისვალება არ ხდება პიროვნებაში და რა შეიძლება იყოს მიზეზი. მე მას დაუსვი მარტივად კითხვა. თუ ერკვევი ქრისტეს ესე იგი ორბუნებაში, თუ იცი ამის შესახებ, სწავლება როგორი არის მართლმადიდებლობაში, თუ იცი
ჰიმნოგრაფია, როგორც წარმოაჩენს სწავლებას წმინდა სამების შესახებ. მას ეს გაუკვირდა და ასეთი რამ მითხრა და განა ეს აუცილებელია. მე მივხვდი რაში იყო პრობლემა და ვუთხარი რომ ეს აუცილებელია, რადგან სწავლება წმინდა სამების შესახებ განსხვავებულია მონოფიზიტებსა და დიოფიზიტებს შორის. კათოლიკური სწავლება კიდე განსხვავებულია და ასე შემდეგ. და მე მინდა ეჩვეულები რომ წიგნი მას წამოყებული მარტივი მაგალითი მოიყო ან ამასთან დაკავშირებით, რადგან ძალზე ხშირად ჩვენ ჩართულნი ამ სახურებაში არ ვაქცევთ ყურადღებას არა მარტო ამდენ კრიტელში, არამედ დაუშვათ ეს არის კვირის ღამის თემის სახურება, წმინდა გიორგის სახურება თუ ასე შემდეგ. წავიკითხავ ორშაბათი დღის მეოთხე გალობის დიდების მუხს. განუყოფელად არსებითა. ანუ ღმერთი არის ერთი და სამპიროვანი. არსება განუყოფელია. შეურევნელად პირებითა. ერთ საფთაებასა ღმერთი ერთია, თანამოსაყდრესა ერთ პატივსა. ესე იგი, აქ მარტო ეს ერთი მუხლი არ გახლავთ, მე რამოდენიმე წავიკითხავ. თუ როგორ წარმოაჩენ შენ სამებასა ერთსა ღმერთსა. მამასა უშობელსა, ძესა შობილსა მისგან და სულსა გამოსრულს. ანუ იპოსტასების სახელებია დასახელებული, ანუ პირთა სახელები, მამა, ძე და სული წმინდა. ამას ემატება ეს გარემოება, რომ იპოსტასური თვისებებია წარმოჩენილი, რომ მამა არის უშობელი, ძე შობილი მისგან და სული გამოსრული მამისგან. ესე იგი სრული სწავლებაა წარმოჩენილი და რაც თავარია, ასეთ კითხვაზე პასუხი თაებრივი ბუნება მარტივია თუ შედგენილია და რთულია პასუხი და მარტივსა არსებითა ძალიან მარტივად არის გადმოცემული. იესო ქრისტეს ორი ბუნება წარმოჩენილია ანდრია კრეტელის კანონში ძირითადად აწდას მუხლებში, მაგალითად მიმართავს რა ღვთისმშობელ სიმნოგრაფი ეუბნება შენგან მიიღო ჩემი შემოქმედმა თბე, თბე ცომი, ანუ ადამიანური ბუნება. უხრწნელო ქალწული, ეს უკვე დოგმატია, თვითონ ქალწული ყოველწმინდა ღვთისმშობელ უხრწნელო და დედაო ღვთისაო, რომელმა შექმნა საუკუნენი და შეაყო ღვთაება ბუნებასა კაცთასა. ეს უკვე ნიშნავს მიგვითითებს მაცხოვრის ორ ბუნებაზე, რომ მაცხოვრის ერთ პიროვნებაში, ერთ ჰიპოსტაში არის აერთიანებული, ესე იგი ღვთაებრივი ადამიანური ბუნება. ეს არის სრული ღმერთი და სრული კაცი, თუმცა პიროვნება არის ერთი. ერთსაც წავიკითხავ მაცხოვრის ორ ბუნებასთან დაკავშირებით. ღმერთი გვიშვა საშომალ შენმა ზალო, ხატითა კაცობრივითა. ღმერთი გვიშვა ხატითა კაცობრივითა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ დავსვათ კითხვა, ამის ცოდნა აუცილებელია დიახ, რადგან აქ ჩანს ადამიანთა ხსნის საფრთხო განგებულება. უფალმა ინებარა დაცემული კაცობრიობის გამოხსნა, შესაბამისი ხერხი და შესაბამისი დროში არჩია და ხერხი კი ისეთი გახლდათ, რომ მან მოზდრიკნაცანი გარდამოხდა ზეცით და შეიმოსა მონის ხატი. ყველაფრივ ჩვენ გვემსგავსა გარდა ცოდვისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ უნდა ვიცოდეთ ეს, რომ იესო ქრისტეში არის, ესე იგი, ორი ნება, გამომდინარე ორი ბუნებიდან, ორი ქმედება და არ არის ამის გაცნობიერებისთვის აუცილებელი დაამთავროს სასულიერო აკადემია, სასულიერო სემინარია. მთელი ჰიმნოგრაფია სავსეა ასეთი მარგალიტებით და თავარია ჩვევიყოთ ყურადღები. დიახ, მამბიძინა, თქვენ დასაწყისში საუბრობდით, რომ წმინდა ანდრია კრეტელის კანონი მოგვიწოდებს სულიერი სიფხიზლისკენ, სინანულისკენ. აი ჩვენ წლების განმავლობაში შეიძლება იყოს ვოლ დიდ მარხვაში ვესწრებით ამ სახურებას და არა მხოლოდ ამ სახურებას, არამედ თქვათ წირვალოცვას და სხვა საეკლესიო სახურებებს, თუმცა არ ვიცვლებით, ანუ გამოდივართ ტაძრიდან და ჩვენი სულიერი ცხოვრება არის იგივე რაც იყო. შეიძლება სახურებაზეც ჩვენი გონება არ იყოს იმდენად ჩართული. მსახურების მოსმენაში და არ გვესმოდეს რა ხდება. ანუ ის რომ ადამიანის სულიერი ცხოვრება რჩება მინავლებული და ვერ ვითარდება, ეს რამდენად არის დაკავშირებული იმასთან, რაზეც თქვენ საუბრობდით, აი საღვთისმეტყველო ცოდნის ნაკლებობასთან? დიახ, ეს ერთი აუცილებლად. ეხლა განწყობი ფსიქოლოგია გამახსენდა.
რომლის თაობაზეც მისი უწმინდესობა ხშირად მეგვითითებს, რომ კარგია თუ გავეცნობით მას. თითრა, მოდით ესე ვთქვა, საერო ტერმინით, მოტივაცია არის ძალიან დაბალი, ერთ მნიშვნელოვანი. რას ნიშნავს მოტივაცია დაბალი? პირდაპირ ვიტყვე, ჩამოხსნი ფარდას, როგორც ზეგს ჩამოხსნიან რაღაც ნაჭერს, რომ დავინახავთ რა ხდება. Კავშირი გვაქვს დაკარგული ღმერთთან და კავშირი გვაქვს დაკარგული მარადიულობასთან. ჩემთვის წუთის სოფელში ღვთისმსახურებისას დროში მარადილობა არ ცხადდება. ამ დროს ყოველ ისე ძალზე ხშირად მარადილობისკენ მიმართავს ჩვენს გონებას ეკლესია თავისი ლოცვებით. ისვის კითხვა, ერთი მაგალითი მაინც რო ვთქვა, ძალიან ბევრი, მაგალითად ძალზე ხშირად ისმის ტაძრებში აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. აწდა ახლა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამით. აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამით. კიდევ ვიტყვი ერთხელ, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამით. ეს ისმის მრავალგზის და მე მაინც მიწასვარ მიჯაჭული. მოდით ესეთ მაგალითს მოვიყვან. რო სათქმელი საითკენ მაქვს მიმართული ჩემი ესე იგი აზრი, ისი თქმა სურს. ფიზიკაში სკოლაში ჩვენ გვასწავლეს პირველი, მეორე კოსმოსური სიჩქარეები. ეხლა აქ ძალიან არ მიდა ჩაუბავდე, მაგრამ აი მახსოვს მეორე კოსმოსური სიჩქარე უდრის დაახლოებით 11.2 კილომეტრ წამში. ეს ძალიან დიდი სიჩქარეა, საკმაოდ. ნუ ხა იქიდან გამომდინარე, რომ ავტომობილს აქ სიჩქარე 200-250 კილომეტრ საათში, წამში 11.2 ძალიან დიდი სიჩქარეა. რისთვის არის ეს სიჩქარე საჭირო? იმიტომ რომ სხეულმა დაუშვათ რაკეტა მატარებელმა, რომელსაც რაღაც აქვს დედამიწის გარეთ, დედამიწის მიზიდულობა დაძლიოს. წინამძ შემთხვევაში დედამიწის ორბიტაზე მან მეორე პირველი სიჩქარეა 7.3 თუ დაახლოებით ესეთი, და ზუსტად არ მახსოვს. ანუ დედამიწის მიზიდულობას რო გაცნეს და გავიდეს მზის სისტემაში, საჭირო მეორე კოსმოსური სიჩქარე. რისი თქმა მინდა ისიც, რომ ადამიანი რომ მიციერს მოსწდეს, მას სულ მცირე ჭირდება ფიქრი მარადიულობაზე და უფალთა მადლისმიერი ერთობა. თუ ადამიანს არ არის გაცნობიერებული, რომ ეს ცხოვრება, მიწიერი ცხოვრება, მხოლოდ წუთისოფელია და დროებითი და იგი მარადიულობისთვის არის შექმნილი და ის მარადიული ცხოვრებისთვის უნდა მოემზადოს უფალთან მარადიული ყოფისათვის, იმიტომ რომ გარდაცვლილებისთვის მარადიული ცხოვრება გრძელდება უფალთან და გრძელდება უფლისგან მოშორებით, იქ სადაც სატანჯველია და ჯოჯოხეთი, აი ეს მომენტია ძალზე მნიშვნელოვანი. აი ხარის მინავლებული ადამიანთა გონება და მდგავარ ტაძარში ისევ ყოფიერზე ფიქრობ. მინდა ღვთისმადლი, იმიტომ რომ წუთისოფელში მოვიწყო ცხოვრება, მინდა სიკეთე, იმიტომ რომ წარმატებული ვიყო აქ და მარადიული ცხოვრების გეს და მნიშვნელობას ვერ ხვდები. აკი წამსის მე-11 წევრი და შემდეგ მე-12, ეს ყოველ წირვაზე იკითხება და იალობება მოველი ადგომას ამკვრეთით და ცხოვრებასა მერმისა მის საუკნეს სამინ. ამის განსთა არ მაქვს მიუხედავად იმისა, ყოველთვის ამბობენ, ყოველთვის ისმის აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. უნდა რომ გამახედოს მარადიულობისკენ ეკლესიამ, მაგრამ ჩემი მზერა ისევ მიჯაჭულია ამ ყოფას წუთისოფელს. მამ ბიძინა, ძალიან კარგია, რომ ჩვენ ვიძახი და ესეც არის, ვთქვათ, გინდება წლებია, რომ ქვეყნის მოსახლეობის უმეტესობა, დიდი ნაწილი არის მართლმადიდებელი ქრისტიანი. თუმცა, ნებისმიერს რო ვკითხოთ, არის მორწმუნე ქრისტიანი, მაგრამ განსხვავდება მორწმუნეობა და ეკლესიურობა, რელიგიურობა და ეკლესიურობა. აი, დიდმახვის პერიოდში ვართ ახლა, მე არავის განკითხვით არ ვამბობ ახლა რას ვიტყვი, მაგრამ ბევრ განახლა შეიძლება წავიდეთ და არამც თუ მარხულობს ვინმე, მართით ის რომ მარხვა, მაგრამ თავს წოდებს ქრისტიანს და მორწმუნეს. აი, რა შეა პრობლემა, რას ხედავთ თქვენ, რომ კიდევ ვიძახი ძალიან კარგია, რომ მართლმადიდებლები ვარ და მადლობა ღმერთს, ეს რაღაც მოყვება ჩვენ, რომ ვიბადებით, აღარ გვკიდება არჩევანი დიდ ნაწილს, მაგრამ ეკლესიურობა და არადა ქრისტიანობა პირველ რიგში ეკლესიურობა, იმიტომ რომ არ შეიძლება ქრისტიანი უწოდო თავს და ვიძახთ, რომ ეკლესია არ ჭირდება. დიახ. მათე მახარებელი ერთგან გვამცნებს, რომ ორთა ვერ ხელეწიფების, ორთა უფალთა მონებად, აქ იგულისხმება თვითონ უფალი, იგულისხმება მამონა. საკვირაში ისე რომ დავდივარ ტაძარში, ვკითხულობ ანდრია კრეტელის კანონს, ვისმენ იქ მე ნების სახარებელ და შემდეგ. ამავე დროს ასტროლოგიურ პროგნოზებს ვუსმენ, ამავე დროს ჩემთვის მისაღებია აზრი, მაგალითად ის, რომ
თავისუფლების არასწორი გაგება. Იმას ყავს boyfriend-ი, იმას ყავს girlfriend-ი. ეს ჩვეულებრივად მიმაჩნია. ეს ჩვეულებრივი მოვლენა, ეს ცივილიზაცია მოიტანა, ეს თავისუფლება მოიტანა. აგერ ბატონო გენდერის თეორია შემოიღეს. ძალიან მოკლედ ვიტყვი, გენდერი ანუ სქესის სოციალური წარმონახვნი, ესე თუ შეიძლება ითქვას, და უფრო თუ დავამძიმებ სიტუაციას სქესის შეცვლა ბავშვებში და ისეთ ადამიანურ კონსტრუქციას ღებულობ, რომელიც ბუნებაში არ არსებობს. აი ასეთი გაუკმართებული ცნობიერებით რაც არ უნდა მინდოდეს, მე ვიყო რელიგიის მიმდევარი, არაფერი არ გამოვა. მე ვერ ვიქნები მართლმადებელი. თუ ამავე დროს ასტროლოგიით ვარ დაკავებული, მე ვერ ვიქნები მართლმადებელი. თუ მიმაჩნია, რომ ათი მცნების დაცვა არ არის საჭირო, მაგალითად, არა კაცკლა არის მეექვსე, მეშვიდე, არა იმრუშო და boyfriend-ი და girlfriend-ი, მე კი არაფერია, ჩვეულებრივი იმრუშობა არის. ანუ რისი თქმა უნდა, იცით, რომ ათი მცნებას ხლა ისეთი კუთხით წარმოვაჩენ, ათი მცნებაში უფალი გიჩვენებს თუ რაოდენ ძიმეთ მდგომარეობაში იმყოფება კაცობრიობა, როგორი დაცემულია იგი. რა თუნდა იმის ხმარო, სხვა ღმერთს არ უნდა ცეპატივი და არ უნდა შექმნა კერპი და არ უნდა მოიღო ამაო თუფლის სახელი, ან პატივი რო უნდაც დედას და მამას, რა თუნდა ამას თქმა, ან რო არ უნდა იმრუშვა, კაცი რო არ უნდა მოკლა, ცილი რო არ სწამო და ამავდროულად. ანუ რა შეასრულო მდგომარეობაში ვარ და გამოსავალი ცვიცით, ეს არ უნდა ჩაიგდინო, მაგრამ ცხრანეტარება, რომელიც თითოეული გვიჩვენებს გზას, მაგალითად ხო უცბად მეშვიდე გამახსენ და ნეტარიყვის მშვიდობის ყოფილი რამე თუ გინდა ზეპტისად იწოდნენ და დღეს ხედავ რომ ადამიანები ერთმანეთს ძალმად უპირისპირდებიან, ცდილობენ რომ ვიღაცები ერთმანეთს დააპირისპირონ, არის საშინელი უსიყვარულობა და როდესაც უმთავრეს ნებას არ ვიცავ სიყვარული უფლისა და სიყვარული მოყვასისა, რა მართლმადებლობაზე საუბარი, თქვენს კითხვაზეც პასუხი ეს არის. ორიენტირები, მთავარი ორიენტირები არის აშლილი, მთავარი გეზი არის დაკარგული და ერთხელ მისმა უწმინდესობამ ძანა ცრუ გაგებამ, თავისუფლების რო გაგებამ, კაცობრიობა, ესეი რაღაცნაირად ამოაგდო თავისი კალაპოტიდან, ეს არასწორ კალაპოტით მიედინება. დიახ. და მამა ბიძინა, ვინაიდან ეს დღეები ჩვენ საუბრობთ წმინდა ანდრია კრეტელის კანონის შესახებ, თვითონ ამ დიდი მამის შესახებაც რამდენიმე სიტყვა რომ გვითხრათ, ვინ შექმნა ეს დიდი კანონი, ვინ იყო ის და ცხოვრების რა ეტაპზე შექმნა, საინტერესოა. ფაქტია, რა მნიშვნელობის წმინდანი იყო, რომ დიდ მარხვაში სწორედ აი 4 დღე უთმობთ მას. დიახ. 7 წელს ასაკამდე ბუჯი იყო, როგორც მე მახსოვს 740 წელს აღესრულა იგი. უდიდესი მოღვაწე გახლავთ და ის გახლავთ ჰიმნოგრაფი და გავაფართოებ სათქმელს, განვარჩობ და ვიტყვი რომ მას არამარტო დიდი სინანულის კანონი აქვს დაწერილი, არამედ არაერთი ჰიმნოგრაფიული ნაწარმოები აქვს შექმნილი, ესე იგი ჰიმნოგრაფიული ტექსტები აქვს და ეს ტექსტები იკითხება თელესის გამოლობაში. ისე როგორც მაგალითად წმინდა იოანე ესე იგი დამასკელელმას რახმათა სისტემა შექმნა, იმ დონის არა, მაგრამ მისი ჰიმნოგრაფიული ესე იგი შედევრები იკითხება თელესის გამოლობაში, სხვადასხვა სახურებებზე და გამორჩეულად სინანულის კანონი თავისი მნიშვნელობით, რომელიც ეგ სინანულის გარეშე მარხვა შედეგს ვერ მოიტანს, ესე იგი თვითონ წაკითხული სახარების შინაარსი შედეგს ვერ მოიტანს, რომ მე თუ ამას ყველაფერს ამპარტავნულად ვისმენ, ეს მე არ მეხება, სხვას ეხება, ბავშვად ვინცა დაითმინოს სრულად იგი ცხონდეს, როცა სახარებაში ასეთი მოწოდება, ეს ეხება სხვას და არა მე, ან თუნდაც სახარების სერვის სწავლება ეძიებდით პირველად სასფელო საღმრთისა და სიმართლის ამისა, ეს სხვას ეხება და მე არ მეხება. თუ მე სინანული არ გამაჩნია, ყოველივე ეს იქნება ამაო, ამიტომ ესე იგი სულიერი მდგომარეობა წმინდა ანდრე კრეტელის და გადმოგვედება ჩვენ ის რო წერდა, ის რა თქმა უნდა თავის თავშიც განიცდიდა ყოველივე ამას და ამიტომ არის ჩვენთვის განსაკუთრებით ღირებული მარხვის დასაწყისში და არა მარხვის ბოლოს. რა თქმა უნდა სინანული ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ მარხვის დასაწყისში რომ სწოლი გეზი, იმიტომ ეს სინანული მთელი მარხვის განმავლობაში და შემდეგ მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა გამყვეს, ასე რომ მისი ღვაწლი არის ესე იგი აღუწყავი წმინდა ანდრია კრეტელის და იმდენად მნიშვნელოვანია აი განსაკუთრებით ის ჰიმნოგრაფიული კანონი, რომელიც ეხება სინანულს. და თქვენ სწორად აღნიშნეთ, იქ არის მოთხრობილი ძველი აღთქმის ეპიზოდები, იქ არის ახალი აღთქმის
Сеги, се тоа дај да сурате баз да варкам димас. Ту рогор унда и го садаме и расунда ериде буде сеги. Рогор унда ганерес и махес ромосас ешмаки угебс овола дамиас. Торо тоа дамиас сулери бзоларак, ах ари гансазгри бејсетиро. Мано кое бзола инденац агоровец кекто е баз сулери бзола. Да ме оре нугеши изгахлал. Тоа дамиас сулери бзола, ах ис сорг сасет кас. Մատ ույնց շեսած լուա վերախեր խեպտես, տազերշի միսլով սախորովը դուշել ուծուլիա թրոս աղշեցայի կիտխոն, ան ռամնիշնը լուբա ակշում, թուգուակ շեսածել է լուբա, անդերը գրետելի սախորովը եքնե բոտոս խամ Իմիս գամորով ծխորեմիս տեմպիս ծոտականսխայավուլի արդուլի ադա շելիպ ադավուշատ ադամիանի է կիմիա, անձյատի պրոպեսի ակրոմ շուակ իրաշի վերու խեղտեպը տազարշի մոսլա, ռատքմանդով ուպրիանիարով մանիս սախշից այգիտխոս Հատքվանդը ես ունամողթ ես խատևթան, անդեպուլի կանդելի, սանդելի, դասացկսի լոցովի, դա հավցեպատ մաս ունակոնդ ես իս սինանուլիցրով ման ես վեր մուախերխա, դա ուպալս է վետրևա, ուպալու ախլա ծավիկ իտխալ մի ամաս, դա չեմ սկուլի սխուրս մի Արշավազը սամշավազը վերմովալ, տորը մորի գվան, այդ ոտխշավազը խուչավազ մովալ, այս ես կարգի արի այությելի բելի է, հատքմանում է, այս ես չէ էլ է ադամիան սաղան սախուրեմը գավուստես ուբիեկտորի մեզ ես գադավուծգույթե դղես մեվարջիշա դիլաս, կվիրա դիլաս, ավսուլ է ավեք ուստվազեց ուդի առարիս, մագրան կոստվազի ասոշ էլի բաց իրույս մերեց, հանցոտա ադրե, ռոնց իրուազ է մեվիտետ։ Սերում, անդրի է կնտելիս կանոնի արիս Դա արիս լոցովի, ինդիվիդուալուրի, ռոմսացմեմ կիտխուլով դիլա սաղամոս շուտգիս լոցովի, մագրամ արիս լոցովի սազուգադով, դա իմ գարիմոս ագզ ալիան դիդիմի շոլվ էր, ոտիսաց մե էկլեսիաշի գալովիտ, այմ Դիդի մատլովա, մանովեցինա, որձանովիստույս, սավորուստույս, մե մախուրոբող շավախսայն է, ծմինդա անդրիա կրիտելի, սինանուլիս, դիդի կանոնիս միշնովովազի մի շինա արսեք, ու սավորեմոտա, ծմինդա ալեկսանդրե նեվելի, սախելովիս, ծազրիս, ծինամ